ხალხმრავლობა იყო დღეს მუხად გვერდის ძმათა სასაფლაოზე, სადაც 2008 წელს რუსული აგრესიის შედეგად დაღუპული მებრძოლები კიდევ ერთხელ გაიხსენეს. სასაფლაოზე თავდაცვის მინისტრი და გენშტაბის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ დაღუპულ სამხედროების ხსოვნას პატივი მიაგეს შინდისშიც. 9 წელი გავიდა და 9 წელიწადი ჩემთვის იყო ეს 9 საუკუნე. მეცხრე წელია ქრისტეს აღდგომიდან მეორე დღეს დილის 6 საათზე მუხად გვერდში სასაფლაოზე მიდის, როგორც ყველა ჭირის უფალი ყვავილებით და ჯეჯილში ჩალაგებული წითელი კვერცხებით. მისი შვილის საფლავი სახლიდან 400 კილომეტრშია. რომან ზოიძე აგვისტოს ომში შინდისის ბრძოლისას გმირულად დაღუპული 17 ქართველი მეომრიდან ერთ-ერთია. 20 წლის ვაჟკაცის შვილი დავკარგე, მაგრამ მაინც ბედნიერი და მაყივარო რომ ასეთი გმირი შვილი გავზარდე და საქართველოს გავუზარდე. ალექსანდრე ონიანი იყო ჩემი შვილის ნათლია. ნათლია რომ ორი დარჩენდა, რომ მტერმა ალყა გაუკეთეს, ერთი ქონდა დარჩენილი ლიმონკა, გახსნა მამაო ჩვენო წაიკითხა ალექსანდრე ონიანმა, გახსნა ლიმონკა თავისი ნათლული ჩაიკრა გულში და აიფეთქეს თავი. რომან ზოიძის და მისი ნათლის ალექსანდრე ონიანის ისტორია აგვისტოს ომის განსაკუთრებული ეპიზოდია. ნათლია და ნათლული ალყაში აღმოჩნდნენ, მაგრამ მტერს არ დაანებდნენ. ქართველთა გააფთრებულ წინააღმდეგობას 35 რუსი სამხედრო იმსხვერპლა. მისი შვილი რომ გმირია, იცის, ამბობს, რომ ეს დღე იმ მიზანსაც ახსენებს, რის გამოც ახალგაზრდა მებრძოლები დაიღუპნენ. ქვეყნის გამთლიანების იმედი აქვს. კიდევ ერთი ისტორია დაიწერა ამ ბიჭების სისხლით. და ეს ბიჭები იმსახურებენ პატივის სემას, მათ სახელს ისედაც დავიწყება არ უწერია. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, მათი სახელების უკტავს აყოფათ და ქვეყანაც ამისთვის ყველა ვალდებული ვართ მათ ღირსებას ვსვეთ პატივით. დღევანდელი დღეს და საერთოდაც მნიშვნელოვანია ჩვენთვის ჩვენი შვილების გახსენება და ჩვენ შვილებს რომ პატივს მიაგებენ, ეს ჩვენაირ დედებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. ჩვენ ვიხარია ის, რომ ჩვენი შვილები გახსოვთ, პატივს მიაგებთ, ჩვენმა შვილებმა სამშობლოში წირეს თავი. საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში დაღუპული გმირები დღეს შინდისშიც გაიხსენეს. მემორიალი გვირგვინით სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა შეამკო ქეთევან ციხელაშვილმა ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული სამხედროების ღვაწლზე კიდევ ერთხელ ისაუბრა და მავთულ ხვართებს მიღმა დარჩენილ ქართველებსაც მიმართა. ამ ადგილას მათი სახელების უკვდავსაყოფად აღმართულ მემორიალთან ერთად არის შერიგების ტაძარიც და ალბათ დღეს ამ ბრწყინვალე დღესასწაულზე მაცხოვრის აღდგომით სიკვდილის დათრგუნვის დღესასწაულზე ეს არის ყველაზე მთავარი გზავნილი მავთულხართების სიკეთ მცხოვრები ჩვენი მოსახლეობისთვის, რომ ჩვენ შერიგებით, ნდობით, შენდობით და უკეთეს მომავალზე ფიქრით უნდა აღვადგინოთ ურთიერთობები და უნდა დავამარცხოთ დაპირისპირება და თავსმოხვეული კონფლიქტი. მუხად გვერდის ძმათა სასაფლაოზე აღდგომის მეორე დღეს აგვისტოს ომში დაღუპულთა ოჯახები, თანამებრძოლები და რიგითი მოქალაქეები უკვე 19 წელია იკრიბებიან.